2025 წლის 4 ნოემბერს ნიუ-იორკი ახალ მერს აირჩევს. ერთ-ერთი მთავარი კანდიდატი ზოჰრან მამდანია, 33 წლის პოლიტიკოსი, რომელიც ცდილობს მსოფლიოს ფინანსურ დედაქალაქში სოციალური და ეკონომიკური წესრიგი თავიდან განსაზღვროს. მამდანიმ პოლიტიკური დინამიკა შეცვალა, როცა დემოკრატიული პარტიის პრაიმერისში დაამარცხა ყოფილი გუბერნატორი ენდრიუ კუომო, ადამიანი, რომელიც ნიუ-იორკის პოლიტიკურ ელიტასთან ათწლეულებია ასოცირდება. ჩვენ დიდი გამარჯვების ზღვარზე ვდგავართ. გამარჯვების, რომელიც მთელ ქვეყანასა და მსოფლიოს მოედება. იცოდეთ, ეს ტრიუმფი ისტორიული იქნება არა მხოლოდ იმიტომ, თუ ვინ ვარ მე, მუსლიმი იმიგრანტი და ამაყი დემოკრატი სოციალისტი, არამედ იმის გამო, რასაც ერთად შევძლებთ. ამ ქალაქს ყველასთვის ხელმისაწვდომს გავხდით. რადგან ამ შეკრების შემდეგ სამამ ბევრ ჩვენგანს დაეძინება, მილიონობით ჩვენი მეზობელი ქალაქის ღამის ქუჩებში გავა. ღამის ცვლაში მომუშავე ექთნები სპეცნაზსაცმელს ჩაიცვამენ და სიცოცხლეებს გადაარჩენენ. საოფისე შენობები კვლავ ახალივით იქნება, რადგან ღამე მშრომელები სიბნელეში მათ ასუფთავებენ და აპრიალებენ. კიდევ უფრო მეტი ნიუ-იორკელი მთელ ღამეს დაუღალავად შრომობს და შინ იმ მძიმე განცდით ბრუნდება, რომ ეს მაინც არ არის საკმარისი. თუ ნიუ-იორკი მართლაც ქალაქია, რომელსაც არასოდეს ძინავს, ჩვენ გვჭირდება მერი, რომელიც იბრძოლებს მათთვის, ვინც დღის ნებისმიერ საათში შრომობს. მე ვიქნები სწორედ ასეთი მერი. და ვიქნები მერი, რომელიც არ მოიხრის ქედს კორპორაციულ ინტერესების წინაშე, არ მიიღებს დავალებებს მილიარდერებისგან და ვერ დაუშვებს, რომ აისი ჩვენი მეზობლები საკუთარი სახლებიდან გაიტაცოს. ამერიკაში მეფეები არ არიან. ეს გამარჯვება იყო სიგნალი, რომ ქალაქის ამომრჩეველი მზადაა მოისმინოს ახალი ტიპის პოლიტიკა, ისეთი, რომელიც აღარ ტრიალებს მხოლოდ იდენტობის თემებზე, არამედ ყურადღებას ამახვილებს ეკონომიკურ უთანასწორობაზე და გადანაწილების პოლიტიკას. ნიუ-იორკის მერობის არჩევნები ამერიკაში ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან ადგილობრივ პოლიტიკურ მოვლენად ითვლება. ქალაქის მერი ხშირად განიხილება როგორც ეროვნული პოლიტიკის მომავალი ტენდენციების მაჩვენებელი. ბოლო წლებში ამერიკაში მემარცხენეთა დემოკრატის სოციალისტ ოფ ამერიკა თანდათან იძენს ხმას დემოკრატიული პარტიის შიგნით. მამდანის წარმატება ამ პროცესის ნაწილია, რადგან ის წარმოადგენს იმ მიმართულებას, რომელიც უარს ამბობს კორპორაციული დონორების გავლენაზე და ხაზს უსვამს ეკონომიკურ სამართლიანობას.